გზის მშენებლობიდან დამთავრებული თითოეული ჩვენი სახლის ეს არის ტელევიზია, რომელიც გზდევს ყოველ წუთში და იღებს ჩვენს ალაპარაკებს და იმას და ჩვენი მიზანი არის და ვასწავლით გზებს რომ მოიტანოს. ჩვენი მიზანი არის რომ ქართველ ადამიანს საქართველოში მაცხოვრებელ ყველა მოქალაქეს ქონდეს ელემენტარული ცხოვრების პირობები, ქონდეს ცივი წყალი, ცხელი წყალი, გაზი, შეშლება. აჭარის ტელევიზია ხარტუს. ხულაში. მითხარ და თავისუფალი მედიის წარმომადგენლები ვართ. თავისუფალი არ იქნები მითხას გავლენის. დავით ბაბუთუმასაც აი ბატონო. 90,800 არა 1991 ჟურნალისტებმა რამე იღეს ხო ვიცი? ევროპაში. რა? დეკლარაცია. ეს იცი? არა ჟურნალისტი რა იყოს დამოუკიდებელი. მედია არის მეოთხე სახელმწიფო. მეოთხე სახელმწიფო და ვინმეს ხათრისთვინ არ ნაიჭიკჭიკოთ, არა. ვინმე თქვა რომ ვინმეს ხათრის ჭიკჭიკებს? თქვენი რუსთავი და იმედი, ვოი. იმ ხალხმა იქ მიცხრე მუშაობენ, ვისაუბროთ მეზაში. იქ მიცხრე მუშაობენ საქართველოს მოქალაქეები არ არიან, იმას საზოგადოებაში არ უნდა გამოვიდნენ. შენ არ ვართ იმედი და რუსთავი. არ ხართ იმაზე ვარ ეს იქნები. მადლობ. მე არაფერი არ მითხრა. ახლა ერთი რამე დაგითხრა. დეფიციტი არ მითხრა. ერთი რამე დაგითხრა. ხელები დამანახვეთ. მე? ხო, გამოსალდეთ. დენტისული გიდიან და სისხლიანი გახდა. ყველა სუფთა ხელები არ ექნება. ზოგს გასურვილი უნდა ქონდეს, ხელი სუფთა ხელები გამოჩნდეს. სუფთა ხელი, მე დახული მაქვს, სიტყვილი მაქვს. ამას სისხლი არ მაქვს. ყურადღება გამახვილო ერთ ძირითად საკითხს. ხელები რომ გითხარი, გამოყეთ მეთქი. რატომ გითხარი? 5 წელი უკან ჩვენიდან 3 ახალგაზრდა ბიჭი იყო. რომლებსაც პატიმრები ხავდნენ თბილისში. იგივე ავადმყოფელი მერვე პოლონიარი. ამ ბიჭებმა ახლა თქვენ მობრძანებული ხალხი ხართ. ისინი მეზობლები ვარიან. მე არც ამის ხათრით ვლაპარაკობ, არც ამის ხათრით ვლაპარაკობ, არც შენი ხათრით ვლაპარაკობ, არც შენი ხათრით. მე ვლაპარაკობ ჩემი შვილებისთვის, ჩემი ბადიშებისთვის, რომ ლამაზ ქვეყანაში იცხოვრონ. ახლა რა მინდა ვთქვა? ამ ბიჭებს ეკონომიკური საშუალება არ ჰქონდათ. ჩვენი ხალხი არიან დიდად იმაში, წალკაში. დააგეს მენდილი 100 და ფული მოგრიფეს, პერდაში შეეგზავნათ მათ მამებთან, ძმებთან და შვილებთან. ამ ხალხმა ნავთლუღის მეტროს სადგურში რომ ამოვდნენ, ეს ინგამ განეხილა. ერთჯერ ოპოზიციიდან ივლიანე ხალინდროვა ხავდა, პოზიციიდან ვიხავდა, აღარ მახსოვს. ხოლო დათო ახალაიამ დაცხრილა 3 ახალგაზრდა 14 წლის ბიჭი. გორგაძე, ართმელაძე და ანთაძეა სურმანიძე 3 14 წლის ბიჭი და დღესაც ახლა წინა დღეს ჯინჯიხაშვილმა უჩვენა იმაზეა მაისტროზე ეგა და ბაჩო ახალაია დანდგარი იცინის იმაზე ბიჭი ამნაირის სააკაშვილის წერტილი ვინდოუშუა იცი ახალაია რომ არის მამა მათი და იმათ დოუშვეს სააკაშვილის წერტილი მისი ცხოვრებისა იმათ დოუშვეს წერტილი ეს არც ევროპაში გაგონილა არც ჯუნგლებში ხალხი არიან პატიმარი ვის ჯილი აქვს და იმა რაღაც ვალება უნდა ახლა კიდო გეიხსნა შარაძის წლელობა ხომ ვიცით შარაძის ოჯახთან მე მეგობრო ვის ძალცაც ვიცნობ ვის ორივე შვილსაც ვიცნობ ვის იმას ლევილის მამულებიდან ჩამეიტანა ჟორდანიამ ანდერძი დაწერა და ამას მიცხა ორსომეხსაძლევენ და იმაზე მოკლეს კაცი ჯერ შვილი მოკლეს შავარდაძის დროს მემრე დათო ახალაიამ ეს მოკლა და ამნაი ხალხზე ხარის დაჭერა და ხუთიანი შემოხაზა ვინც ხუთიან შემოხაზავს იმასაც ამნაი სისხლიანი ხელები აქვს ჩვენი უშიშრობაში მუშაობდა კომუნისტების დროს იშადოვიჩი ასლანას დროს კიდევ იქ მუშაობდა ახლა ხან დეპუტატია ხან გამგებელია ერთჯერ ახსენა
იმ შალვადანა ვისაც ხო შალვა ლეიბოლისტები მარიან იმათი სული ზეციდან ეს ყველაფერი იმათი სულით ხდება იმათი სულით ადამიანის მოკლა ადამიანს არ შეუძლია არა ეს ქრისტიანულადაც აკრძალულია და მუსლიმანულადაც აკრძალულია ის ღმერთმა გააჩინა და ღმერთმანაც იღმანოს იქა და შენ ადამიანს ბიჭო ეს აგაგონილა ქართველი ქალი მეძავეთ წევდე თქვენ და ბოდიშვიხდი თურქეთში ჩაი გაპარტახებული გაქვთ აგერომ ის არიან 9 წელიწადი ეს მართველი პარტია არის და ჯერ სახალხო მეურნეობა სახალხოს არ უთქმან ნუ სახალხო მეურნეობა შედგება მრეწველობისა და სოფლის მეურნეობისაგან სოფლის მეურნეობაში დარგებია სოფლის მეურნეობაში დარგია მემცენარეობა და მეცხოველობა ამათი განვითარების გარეშე ვერცერთი ვერ განვითარდება ეს ჯერ არ უხსენებიან და ტურისტი კუჭი არ აქვს ნუ ჩამოა იქიდან იმა რა ნაჭამოს არჩევნებზე დაგირიგებთ 200 ლარ ფულს დაგირიგებთ ახლა ნაციონალები დადიან სოფელში იქა ეს დეპუტატია რაიონისა თენგიზაი და ერთი ცეცხლაძეა 200 ლარს არიგებენ რომ ოჯახს აძლევენ რომ ხმა მოგვეციო ხმაო ბიჭო ამდაი ქვეყანაში მე ვინ არიგებს ბაბუ 200 ვინა და ნაციონალები მუსოლინს ჰქონდა ისა რა ქვია მეგობრებს ყველაფერი ახლა ნაციონალებს ყველაფერი დანარჩენს არაფერი ამლუგის კი გითხრი რა არის მე-12-მე-13 საუკუნეში საქართველოს ფართობი იყო შენ ვახუშტი ბატონიშვილის საქართველოს უკვე დანახული ვაკრე ჯერ რუსმე საქართველოს იყო 150,000 კვადრატული კილომეტრი დღეს საქართველოს არის 79,000 კვადრატული კილომეტრი 79,000 კვადრატული კილომეტრი თავი მოჭრა აფხაზეთი გული გამოუღეს ცხინვალი იმას იქითაი ჩამოჰკიდეს ამ ემათ რა ქვია ნაციონალებმა ყასაბის იმაზე ჩანგალდეს და შრიას ჭამენ კუბლაშვილი იგო მისინი არის რა ქვია გაბაშვილი ერთი შრუყავან ხერხეულიძე ჩიორა თაკთაკიშვილი ესა ჩასაწერია და მესვეწერეთ ეგა და საქართველოს ისტორია ნაციონალები და არ დაწყობილა საქართველოს ისტორია დაიწყო ვისით იცი სელიმ ხემშიაშვილი ნურიბეკ ხემშიაშვილი ჰაიდარ აბაშიძე მემედ აბაშიძე და ასე შემდეგ და იმათი არ დაწყებულა ნაციონალები ეგაც მეუპაროთ და წევყო და თქვა ამას რაც თუ ინვეზე გულისკენა ქონდა ჩვენთან ინვეზე არაფერი არა ამ კუთხით ნამდვილად არ გულისკენა არ მაქვს ვინმეზე ერჯერ დავით სოკოლოვს კითხეს რომ ისაო შავარდნაძე ვისადარებო ის მაშინდელი დავით სოკოლოვი ხუმის ხო კი კითხე შავარდნაძე ამათ შეიძლება ახალგაზრდებს კარაში რომ არის მასია და რა გველვეშაპს რომ იქ შესაძლია ამის ეს წყალთა არ გამომშვა ნათელაშვილი შეადარა ღობეზე უმამალი შემოიღება და ნათელაშვილი იმას შეადარა გესმის ეს რატომ შეადარა იცი შენ ჰაგი საქართველოს ეროვნული გმირები ჩამოგითვალე საქართველოს ერისტრები მინარიან შემიცხა რუსები არ არიან ოკუპანტები არ არიან ერისტრები მინარიან მართველი პარტია ფსევდო ოპოზიცია შეკრული არიან ერთმანეთთან ხალხ ატყვილებენ კარტში ვითამაშებენ ორი ერთთან შეეკრებიან და მიერეს გაატყავებენ და ატყავებენ მეტი რა გინდა